გამარჯობათ, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ისეთი რელიგიის შესახებ, როგორიცაა შივაიზმი, ანუ შაივა-დჰარმა. ასევე ერთი წუთი. პროლოგის სახით შეგვიძლია ვთქვათ, რომ შივაიზმი, ეს არის უფალი შივას, როგორც უბაღლესი ღმერთის შემოქმედის და აბსოლუტის თაყვანის ცება. შივა, ეს არის ინდუისტური ტრიადიდან, ანუ ტრიმურტიდან ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ღვთაება. შივაიზმი არის გავრცელებული ინდოეთში, ნეპალში, შრი-ლანკაზე და ინდონეზიაში, კონკრეტულად ინდონეზიაში, ძირითადად კუნძულ ბალიზე. ნარაიან დანდეკარი, ინდოელი, წარმოშობით ინდოელი ინდოლოგიისა და სანსკრიტოლოგი, ამტკიცებდა, რომ შივაიზმი არის დედამიწაზე უძველესი რელიგია. თვითონ ტერმინი შივაიტი, ანუ შაივა, ნიშნავს შივასგან წარმოშობილს, ასე ეწოდებათ იმ ადამიანებს, რომლებიც მისდევენ უფალი შივას რელიგიას. არქეოლოგიური გათხრები და კვლევები მდინარე ინდის დაბლობზე, ანუ თანამედროვე პაკისტანის ტერიტორიაზე, ამტკიცებენ ამ აზრის არიან მირჩა ელიადე, მეცნიერი და მკვლევარი მირჩა ელიადე და იგივე ასევე ნარაიან დანდეკარიც, რომ შივაიზმი არის უძველესი რელიგია იმ გაგებით, რომ არქეოლოგიური აღმოჩენები ინდის დაბლობში ადასტურებენ შივას კულტის არსებობას ძველ დრავიდულ ცივილიზაციაში. დრავიდები ესენი არიან ინდოეთის უძველესი მოსახლეობა, ვინც არ იცის, ანუ ასე ვქოთ, ეგრეთ წოდებული არიელების შემოჭრამდე. ეს არის ასევე თეორია ცალკე, ამას შემდგომში ალბათ განვიხილავთ კიდეც, არიელთა ინდოევროპელთა შემოჭრა ინდოეთში, რომლის შემდეგაც თითქოს და დრავიდები გახდნენ დამორჩილებული და დამონებული ხალხი. ეს კიდევ ცალკე საკითხია. პაშუპატის ბეჭედი, ნაპოვნი ერთგვარი არტეფაქტი, ნაპოვნი ინდის დაბლობში, სავარაუდოდ ადასტურებს იმას, რომ შივას კულტი არსებობდა ინდის ხეობაში, ინდის დაბლობში არსებულ დრავიდულ ცივილიზაციაში, რომ დრავიდული ცივილიზაციისთვის არ იყო უცხო უფალი შივას თაყვანისცემა. შივაიზმი იყოფა ისეთ სექტებად, უფრო ზუსტად რელიგიურ ფილოსოფიურ სკოლებად, როგორიცაა პაშუპატა შაივა, რომლის დამფუძნებლად ითვლება ლაკუშილა, ბძენი ლაკუშილა, რომელიც ცხოვრობდა ახალი წეთაღმის 200 წელს. შაივა სიდჰანტა, რომლის დამფუძნებლად ითვლება მახარიში ნანდინათჰა, რომელიც ცხოვრობდა ძველ წეთაღმის 250 წელს. ქაშმირული შივაიზმი, რომლის დამფუძნებლად ითვლება ახალი წელთაღრიცხვის 800 წელს მცხოვრები ბძენი შრი ვასუგუპტა. სიდჰა სიდჰანტა, ანუ ნათჰა შივაიზმი, რომლის დამფუძნებლად ითვლებიან მაცენდრანათხი და გორაფშანათხი, რომლებიც ასევე ითვლებიან ნეპალის ყველაზე პოპულარულ მფარველებად და დამცველებად, ნეპალელი ხალხის დამცველებად. ასევე აღსანიშნავია, რომ არსებობს ფილოსოფია სახელწოდებით შივაიდვაიტა, რომლის დამფუძნებლად ითვლება შრიკანთხა, რომელიც ცხოვრობდა ძველ წეთაღრიცხვის 500 წლებში. ვირაშაივა, რომლის დამფუძნებლად ითვლება ახალი წეთაღრიცხვის 1167 წელს მცხოვრები შივაიტი ფილოსოფოსი და მქადაგებელი წარმოშობით ვაჭრების, ანუ ვაიშების კასტიდან. ასევე კაპალიკა და აგჰორი, რომელთა კულტი არის დაკავშირებული ბნელ ტანტრულ რიტუალებთან და პრაქტიკებთან. ასევე შივაიზმთან არის დაკავშირებული ისეთი სექტები, როგორიცაა კაუბარა და განაპატია, რომელშიც ყურადღება ეთმობა თვითონ არა შივას და არამედ მისი შვილების, კუმარა მურუგანის, იგივე კარტიკეიას და განეშას, ანუ განაპატის თაყვანის თემას. შივაიზმის გადუყოფელი ატრიბუტებია ფერფლი, ანუ ვიბჰუტი, კრებაციის ადგილებში შეგროვილი ფერფლი, რომელიც სხეულზე უნდა დაიტანოს, ასე ვთქვათ, შივაიზმის მიმდევარმა. რუდრაქშა, ანუ რუდრასვალი, ერთგვარი მცენარე, კონკრეტული მცენარის ნაყოფები, რომლისგანაც შეიძლება მძივიც გაკეთდეს. და შივა ლინგამი, რომელიც ითვლება უფალი შივას სიმბოლოდ, ნაყოფიერების სიმბოლოდ და ასე ვთქვათ, ეს არის ერთგვარი ფალიკური სიმბოლო. შივალინგამის მრავალი ნაირსახეობა არსებობს, ეს ძალიან პოპულარული სიმბოლო და ძალიან პოპულარული ასე ვთქვათ ელემენტი შივაიზმში. და ეპილოგის სახით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მსოფლიოში დღესდღეობით არის 200 მილიონზე მეტი შივაიტი. ეს არის რაოდენობით მეორე ყველაზე პოპულარული მიმდინარეობა ინდუიზმში და უფალი შივა, როგორც ასეთი, ფიგურირებს არა მხოლოდ ინდუიზმში, არამედ ისეთ რელიგიებშიც კი, როგორიცაა ჯაინიზმი, ბუდიზმი და სიქიზმი. დასასრულს.